Rebiarian Amis, did Batumi Sanaperos and Teletris Gamma Obashi, Clippis Gadareba Mim Dinareuda. Tito Tsintsadze Sakomo Pedoponis Karta Sacherat, Clippis Gadarebashi, Popular Turkim Sahio be Murat Yildirim Certo, Colmopedevis Misnit, Sakatolo Shuk and Meore Chamoida. Italian should be over a period from higher Shopsun County. Perhaps the odometer velocity at our data was a shade of a change. ეს იყო სამი წლის წინ. ახლა ყველაფერი მხოლოდ ცუდი მოგონებაა. 13 წლის გიორგის ოცნება თანატოლებთან ერთად ეთამაშა რეალობად იქცა. საზღვარგარეთ ხანძლივი მკურნალობის შედეგად დაკეთილი ადამიანების დახმარებით გიორგი ბერიძე მძიმე დაავადება დაამარცხა. ახლა მას კიდევ ერთი ოცნება აქვს. ABO უნდა გახდეს. ABO არის იტალიაში ერთი დასახმარებელი ბავშვებისთვის ფონდი უნდა შევქმნა და ბავშვებს უნდა დავეხმარო. This Hellfast. Georgi ertertia tavis gankurnebul da jamtel tanatolebtan ertad roblebit socialuri klipis mtavari gmirebi iknebian. Lari nateli da peradi iseve rogorc bednieri bavshoba. Videorgolis mtavari idea qoveli gadarchenili sitsotsxlis sidiadea. Mtavari idea magia chvelis ara qola pexse dadges, qola chventan ertad iqos. Gverdit iqos da qola tamashobdes, qola ertobodes da qola normaluri rogorc chven vart dges ak da velosipedebit gadavtun, gaterze gavdet ise iqon da ara televizorit gviqurost. Ti bavshia romelis გამოჯავ ფენენ არა მარტო ჩვენი დახმარებით ხო დაამარცხეს ეს დაავადება და ამით იმის თქვა გვინდა რომ ეს დაავადება განკურნებადია და ჩვენი ერთად გომი და თარადგომით ბევრ ბავშვს გადავარჩინა. ცნობილი ქართველი რეჟისორის გიორგი ოვაშვილის მიერ გადაღებული სოციალური კლიპი დიტო ცინცადის ფონდის მესვეურებისთვის ქველმოქმედების პროპაგანდის მთავარი იარაღი უნდა გახდეს. გადაღებების მთავარი ლოკაცია ბათუმია. გადაღებები მიმდინარეობს ხმელეთზე, ზღვაში, ცაში, ყველგან სადაც ბავშვები ბედნიერები არიან. ეს კლიპი იქნება იმ ადამიანებისთვის, ვინც არ იცის რა არის ლეიკემია და რა არის სოლიდური სიმსივნეები. დაინახონ ამ ადამიანებმა რომ შეიძლება ამ ბავშვების განკურნება. ბალერინობაზე მეოცნებე პატარა გოგოს ოცნების აღდენისასი დიტო ცინცაძის ფონდმა მისცა და ახლა იგი ერთ-ერთი საფინალო ეპიზოდის მთავარი გმირია. ცნობილ მსახიობ მურატ იუდირიმთან ერთად, რომელიც ბათუმში ლეიკემიით და სოლიდური სიმსივნეებით დაავადებული ბავშვების მხარდასაჭერად ჩამოვიდა. ცნობილი თურქი მსახიობი კლიპში საზოგადოებისადმი მთავარგზავნილს ქართულად იტყვის და ეს მხოლოდ ერთი უწყვეტი კადრი იქნება, ისევე როგორც მსახიობის ურთიერთობა ქველმოქმედებასთან. საქმიანობას და სიამოვნებით ჩამოვალ მომავალშიც. ძალიან კარგი საქმე კეთდება, რასაც მხარდაჭერა სჭირდება. არ ვაპირებ გაჩერებას და მხარში დაუდგები ამ ადამიანებს, როგორც შემეცნება. ქველმოქმედება ღირსეული საქმეა და მიდართ მას Murat Yildirimi ყურადღების ცენტრში საქველმოქმედო ვახშამზეც მოხდა, საიდანაც შემოსულ თანხა სასწრაფოდ სამკურნალოდ რამდენიმე მოზარდ დიალოდება. დღეს მსახიობი თბილისში გაემგზავრა, სადაც კიდევ ერთ საქველმოქმედო ვახშამს დაესწრება და კლინიკაში მყოფ დაავადებულ ბავშვებს მოინახულებს. მისი მონაწილეობით სოციალური კლიპი კი მედიასივრცეში უახლოეს მომავალში გამოჩნდება.